ხანძრის სალიკვიდაციო სამუშაოები აბასთუმანში, რა ვითარებაა სტიქიის ზონაში, ბოლო ინფორმაცია რამდენიმე წუთში. ამბროლავრის მუნიციპალიტეტში სამსოფლთან დამაკავშირებელი ცენტრალური გზა გაიხსნა, თუმცა გადაადგილება ისევ შეზღუდულია. ევრობასკეტი 2017 იწყება, საქართველოს ნაკრები ლიტვას დაუპირისპირდება. მოგესალმებით, ეთერში მოამბე 12 საათზე სტუდიაში მარიამ ვაშაძე მუშაობს. აბასთუმანში ტყეში ხანძრის ჩაქრობას დილიდან 5 ვერტმფრენი და 1 უკრაინული თვითმფრინავი ცდილობს, მათ შორის 1 შინაგანსაქმე და სამინისტროს კუთვნილი, 1 თუშეთის ავიახაზების, 1 აზერბაიჯანული და 2 თურქული ვერტმფრენი. სალმე ქოქიაშვილი მუშაობს დილიდან საველე აეროდრომზე, ის დეტალებით ახლა მოამბის ეთერში ჩაგვერთვება. სალმე, გისმენთ. დიახ, ჩვენ დილიდან ვიმყოფებით სწორედ იმ ადგილას, საიდანაც ახორციელებენ აფრენას ვერტმფრენები, რომლებიც აქტიურად მუშაობენ ცეცხლის ლიკვიდაციის სამუშაოებზე. აი ამ წუთებშიც 1 თურქული ვერტმფრენი მიემართება ხანძრის მორიგი კერისკენ. დღეს დილიდან ზუსტად დილის 7 საათიდან ამ აეროდრომიდან 5 ვერტმფრენი ფაქტობრივად ერთდროულად აფრინა და შეიძლება ითქვას, რომ ისინი თითქმის შეუსვენებლად მუშაობენ, თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ჩერდებიან პერიოდულობით იმისათვის, რომ შეივსონ საწვავი. თქვენ ახლა ხედავთ კადრში აი აზერბაიჯანულ თვითმფრინავს, რომელიც ამ წუთებში ივსებს საწვავს. საწვავის შევსებას ელოდება ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს კუთვნილი ვერტმფრენი და კიდევ 1 ქართული ვერტმფრენი, რომელიც თუშეთის ავიახაზებს ეკუთვნის. თუ ამ პერიოდულ შესვენებებს არ ჩავთვით, შეიძლება ითქვას, რომ დილის 7 საათიდან ვერტმფრენებს ფაქტობრივად პაუზა არ გაუკეთებიათ და მუდმივად მოძრაობენ ხანძრის კერებისკენ. მათი ნაწილი მუშაობს აბასთუმნის მიმართულებით არსებული ხანძრის ლიკვიდაციაზე და ლოკალიზებაზე, ხოლო ნაწილი მიფრინავს სვირის მიმართულებით ახალციხესთან. იცით, რომ აქ გუშინაც მძვინვარებდა ხანძარი, როგორც პილოტები გვეუბნებიან, იქ არის დარჩენილი გარკვეული კერები, რომლებიც საჭიროებს დამუშავებას იმისათვის, რომ ცეცხლის შემდგომი გავრცელება აღარ მოხდეს. რაც მთავარია, შეიძლება ითქვას, რომ თავად პილოტები არიან ძალიან კონტაქტურები, კომუნიკაბელურები და ძალიან დაგვეხმარნენ ჩვენ დღეს იმაში, რომ მოგვეპოვებინა ხანძრის კერების კადრები, მათ შორის მოგვაწოდეს აბასთუმნის ზეთხედები, ექსკლუზიურად გადმოგცეს ამ ხედების ფოტოები, როგორც თავად ისინი ამბობენ პილოტები და ბორტის ეკიპაჟის წევრები, რომლებიც არიან საკმაოდ გამოცდილი ადამიანები ხანძართან ბრძოლაში. ისინი ამბობენ, რომ ამ ეტაპისთვის რაიმე განსაკუთრებული საშიშროება აღარ შეინიშნება, ამბობენ იმასაც, რომ დაკვამლიანებამ იკლო და გვპირდებიან იმასაც, რომ თუ კი ასე გაგრძელდება და ამ ინდიც პილოტებს ხელს შეუწყობთ დღეს საღამოსთვის თუ არა, ხვალდილისთვის მათი თქმით შესაძლებელია მოხერხდეს უკვე ორივე კერის ლოკალიზება და შემდგომ უკვე ლიკვიდაცია. შენ როხელი გაიშვირე ის ვაფშე დიახ, ეს ის ვერტმფრენია, რომელიც ბორჯომში მუშაობდა. უკვე მეორედ ჩამოვედით აქ. ბორჯომთან შედარებით აქ უფრო რთული რელიეფია. ეს სამუშაო ყველაზე რთულ სამუშაოდ ითვლება ავიაციაში. ხანძარსთან ბრძოლა და რელიეფიდან გამომდინარე აქ კიდევ უფრო სირთულეა მეტი. კლდეა, თა, ძირითადად კვამლი ჩანს. მაგრამ ახლოს რომ მიხვალეს ხეებია მაღალი და ხის ძირებიდან შეიძლება გამოჩნდეს მე ზემოდან როცა ხარ და შორიდან ვერ დაენახავ მას. შეიძლება გამოცდილება სჭირდება რომ ისე განსაზღვროს საიდან ამოდის ეს ცეცხლი. ქვემოდან კოორდინატებს გვაძლევენ დაახლოებით რომ მარცხნივ მარჯვნივ საით უფრო ჯობია რომ მიწიდან გვაძლევენ ინფორმაციას მე ძირითადად. მე პრილეთელი თურქეთიდან ჩამოვფრინდით, ჩვენამდე ვინც მუშაობდა, მოახერხა ხანძრის ლიკვიდაცია. რელიეფი მთიანია, რთულია ნამდვილად, ყოველთვის რთულია მთიან ადგილებში ცეცხლის ჩაქრობა, მაგრამ ჩვენ მოვედით საშველად. დღეს ან მაქსიმუმ ხვალ ცეცხლი იქნება ლიკვიდირებული. გარდა იმისა, რომ ამ დრომდე აგრძელებს ცეცხლის ლოკალიზებისა და ლიკვიდაციის სამუშაოებში მონაწილეობას ავიაცია, ბუნებრივია ადგილზე რჩება ცოცხალი ძალაც, შინაგან საქმეთა სამინისტროს 1000-ზე მეტი თანამშრომელი, მათ შორის მეხანძრე მაშველები, ასევე განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები, რომლებიც უკვე უშუალოდ ცეცხლის კერებთან მუშაობენ. როგორც იწვით, გასული დღეების განმავლობაში ადგილზე მიყვანილი იყო მძიმე ტექნიკა იმისათვის, რომ გაჭრილიყო გზები და მაქსიმალურად მიახლოება მომხდარიყო ცეცხლის კერებთან და როგორც უკვე გითხარით, როგორც თავად პილოტები გვაწვდიან ინფორმაციას, რომლებიც ზევიდან აკვირდებიან ხანძარსა და მის რელიეფს და მისი გავრცელების ტრაექტორიას, ისინი გვპირდებიან, რომ უახლოეს ხანებში შეძლებენ ცეცხლის ლოკალიზებასა და ლიკვიდაციას. გმადლობთ სალომე ქოქიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
აბასთუმანში სტიქიის ზონაში ხანძრის ღია კერები ფაქტობრივად ჩამქრალია. ეს არის ინფორმაცია, რომელსაც შინაგან საქმეთა და სამინისტრო ავრცელებს. გიორგი მღებრიშვილმა კერები პირადად დაათვალიერა და ის პოზიტიურ დინამიკაზე საუბრობს. სამუშაოები ამ დრომდე გრძელდება. ადგილზე ჩამქრალი კერების ჩაქრობას ცდილობენ. ადგილზე მუშაობს ჩვენი კორესპონდენტი ნათია ქენქაძე, რომელიც ბოლო ინფორმაციით ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ნათია, გისმენთ. შინაგან საქმეთა მინისტრი პირადად იმყოფებოდა ხანძრის კერებთან და ძალიან დადებითი მოლოდინებით დაბრუნდა იქიდან. გიორგი მღებრიშვილი აცხადებს, რომ იმ შემთხვევაში თუ ამინდი არ გაუარესდება, ანუ ქარი არ გაძლიერდება და ხელს არ შეუშლის პროცესს, საღამოსთვის სავარაუდოდ მოხდება ხანძრის სრულად ლოკალიზება, როგორც აღნიშნეთ, ღია კერები მისი თქმით თითქმის ჩამქრალია და სპეციალისტები აგრძელებენ მუშაობას იმისთვის, რომ ხანძრის გავრცელების საფრთხე სრულად მოიხსნას და სრული ლოკალიზება მოხდეს. დილიდან სრულად განახლდა სამუშაოები აბასთუმნის ტყეში. პროცესში ჩართული არის 5 ვეტრფრენი და 1 თვითმფრინავი და ცოცხალი ძალა დაახლოებით 1500 ადამიანი ებრძვის სტიქიას აბასთუმანში. 1300 აქედან არის სპეციალისტი, მეხანძრე მაშველები და განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის წარმომადგენლები და დაახლოებით 300 მოხალისე. გრძელდება გზების გაჭრაც, დაახლოებით 5 კილომეტრიანი გზა გაიჭრა გუშინ, დღეს კიდევ რამდენიმე 100 მეტრი დაემატა იმისთვის, რომ ტექნიკას ჰქონდეს საშუალება უშუალოდ ცეცხლის კერასთან მივიდეს. მინისტრის თქმით, ეს უკვე თითქმის მოხერხდა, კერებთან თითქმის მისული არის სახანძრო მანქანები, გაიჭიმა შლანგები და უკვე უშუალოდ ცეცხლის კერებზე აქვთ მეხანძრეებს საშუალება, რომ იმუშაონ. ამიტომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, თუ ამ ტემპით გაგრძელდება სამუშაოები და ამინდი არ შეიცვლება, სავარაუდოდ დღის ბოლოსთვის ხანძარი ლოკალიზებული იქნება. ეს დილიდან ჩვენ უკვე პოზიტიური დინამიკა გვაქვს. შეიძლება ითქვას, რომ ყველა ღია ცეცხლის კერა ფაქტიურად არის ჩამქრალი. ძალიან ეფექტურად მუშაობს ავიაცია და რა თქმა უნდა ცოცხალი ძალა. ჩვენ გვაქვს აწყობილი სრულად კავშირგაბმულობა, პირდაპირი კავშირი აქვთ ხმელეთიდან ავიაციასთან, ვერტფრენებთან. დღის ბოლომდე მე ვფიქრობ, თუ კი ამინდი შეგვიწყობს ხელს, ხანძარი ფაქტიურად ლოკალიზებული იქნება. დაახლოებით 30 კაციანი ჯგუფი გამომძიებლების უკვე შეუდგა მუშაობას ბორჯომის ზონაში. სულ მალე, რა თქმა უნდა, ადგილზე ახაც ჩაერთვებიან გამომძიებლები. გამოძიება როგორც ასეთი ყველა ვერსიაზე მუშაობს. მათ შორის დივერსიის ვერსიაზეც, მათ შორის ყველა სხვა გამომწვევ ფაქტორზეც. ისე რომ ცალ-ცალკენ უგამოვყოფთ ნურცეთ ვერსიას. როგორც მოისმინეთ, გამოძიების პროცესი უფრო აქტიურ ფაზაში გადავა მას შემდეგ, როდესაც ხანძარი იქნება ლიკვიდირებული. ამის შემდეგ გახდება ცნობილი ინფორმაციაც ხანძრის ფართობის და ზარალის შესახებ. დღეს მინისტრმა ასევე მადლობა გადაუხადა მოხალისეებს. მან აღნიშნა, რომ ადგილობრივები კარგად იცნობენ ტყეს და ძალიან პროფესიონალურად მუშაობენ და კარგ დახმარებას უწევენ სპეციალისტებს. დილიდან ისევ აქტიურად იკრიბებიან აბასთუმნის მაცხოვრებლები. ისინი შტაბებში იღებენ ნიჩბებს და ელოდებიან ტრანსპორტს, რომელსაც ისინი მიყავს უკვე უშუალოდ ცეცხლის კერებთან, სადაც ისინი გადიან მცირე ინსტრუქტაჟს იმისთვის, რომ მაქსიმალურად იყოს დაზღვეული რისკები და საფრთხე იყოს თავიდანაცილებული, შემდეგ კი უკვე ცეცხლის ჩაქრობის პროცესში ერთვებიან. ანუ რატომ გადაწყვეტეთ, რომ ჩართული ხავით ამ პროცესში დღეს მიდიხართ, წინა დღეებშიც იყავით? წინა დღეებში თავიდანვე ვიყავ. მივდივართ, რომ ცეცხლის ჩავაკრო ადგილობრივი ვართ და სულ გვერდში ვდგივართ ჩვენ ბუნებას და ჩვენ ბუნებას ვიცავთ. მივდივართ ვართ აბასთუმელები, მოხალისეები, გული შევთქივა და მივდივართ დასახმარებლად ხალხთან ერთად. დღეს უკვე ყველაფერი მე მგონი კარგად იქნება რა. ერთმანეთის დახმარებით მოხალისეები ძალიან ბევრია კი. მთელი რაიონია შეკრებილი. ამასთან ერთად პოლიცია, სამხედროები და ყველა და დიდი მადლობა ყველას. ადგილზე როგორც გითხარით, 1 თვითმფრინავი და 5 ვეტრფრენი მუშაობს. მინისტრის განცხადებით, იმ შემთხვევაში თუ საღამოს ვერ მოხდება ცეცხლის ლოკალიზება და საჭირო იქნება ავიაციის დამატება, ამ ტექნიკას დაემართება კიდევ 1 თურქული თვითმფრინავი და 2 ირანული ვეტრფრენი. მადლობა ნათია ქენქაძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. აბასთუმანში გაჩენილი ხანძარი იყო ერთ-ერთი მთავარი თემა მთავრობის სხდომის დაწყებისას. პრემიერმა არსებულ ვითარებასა და სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოებზე ისაუბრა. ასევე გიორგი კვირიკაშვილმა ფინანსთა მინისტრს დაავალა უმოკლეს დროში მოხდეს იმ ადამიანებისთვის პრემიების გაცემა, რომლებიც სტიქიასთან ბრძოლაში იყვნენ ჩართულები. გიორგი კვირიკაშვილმა ბორჯომის ხეობაში გაჩენილი ხანძრის შედეგები და ჩატარებული სამუშაოებით შეაჯამა და ასევე პროცესში რუსეთის ჩართულობასთან დაკავშირებით განცხადებებს სამარცხვინო უწოდა. მიშა ფეიქრიშვილი ჩაგვერთვება დეტალებით პირდაპირ ეთერში. მიშა, გისმენთ.
დიახ, პრემიერმინისტრმა დღევანდელ ცნობაზე განაცხადა, რომ როგორც კი მოხდება აბასთუმნის ხანძრის ლიკვიდაცია, ამის შემდეგვე დაიწყება საქართველოს ხელისუფლების მხრიდან აქტიური მუშაობა საიმისოდ, რომ მოხდეს გარკვეული წინასწარი ღონისძიებების გატარება იმისთვის, რომ მსგავსი ტიპის სტიქიების დროს სახელმწიფო უფრო მომზადებული იყოს და შესაბამისი ტექნიკაც იყოს შეძენილი. ამ თვალსაზრისით შესაბამისი გადაწყვეტილებები შესაძლოა მიღებული იქნას მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტში, როგორც გიორგი კვირიკაშვილმა აღნიშნა, ბოლო დროის სტიქიებმა ცხადყო, რომ ნებისმიერი განვითარების და ტექნიკის არსებობის პირობებშიც კი ნებისმიერ ქვეყანას შესაძლოა დამოუკიდებლად არ შეეძლოს სტიქიასთან ბრძოლა და აუცილებელი გახდეს სწორედ რეგიონული თანამშრომლობა და მეზობლების ჩართულობა. ამ მიმართულებით კვირიკაშვილმა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადა ყველა იმ სახელმწიფოს, რომელიც საქართველოს ეხმარება სტიქიებთან ბრძოლაში. აბასთუმნის მახლობლად შერეული ტყე იწვის, დღესდღეობით 1000-ზე მეტი ცოცხალი ძალა არის ჩართული სტიქიის წინააღმდეგ ოპერაციაში. მუშაობს ასევე ავიაცია, სასაზღვრო ძალების ვერტმფრენი, ამ ეტაპზე კომპანია თუშეთის ვერტმფრენი ეხმარება მას. ასევე უკვე ადგილზეა ორი თურქული ვერტმფრენი, ასევე უკრაინიდან თვითმფრინავი ვერტმფრენები, ასევე აზერბაიჯანის ვერტმფრენი. რამდენადაც ვიცი, ირანთან მიდის მოლაპარაკება, რომ თუ არ ვცდები უკვე ნებართვა არის და ცივშიც დაემატებიან საჭიროების შემთხვევაში. მინდა ფინანსთა მინისტრს დავავალო, რომ პრემიერების საკითხი უმოკლეს დროში, ვინც იყო ამ სტიქიაში ჩართული, მათ ნამდვილად ეკუთვნით წახალისება და ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი. რატომ მიმართა საქართველოს ხელისუფლებამ რუსეთს სტიქიასთან ბრძოლაში დასახმარებლად? ეს იყო ერთ-ერთი თემაც, რომელიც შესახებაც ისაუბრა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და ბოლო დღეებში ამ საკითხთან დაკავშირებით გაკეთებულ განცხადებებს აღმაშფოთებელი და სრული სისულელე უწოდა. გიორგი კვირიკაშვილი აღნიშნავს, რომ ის როგორც ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ვალდებულია ნებისმიერი მოქალაქის ქონების დაცვაზე და ის მასშტაბები, რომელიც ბოლო დროს ხანძართან დაკავშირებით არსებობდა, იყო იმის წინაპირობა და იმ ღონისძიებების გატარების აუცილებლობის წინაპირობა, რომ მიმართვა ყოფილიყო ყველა სახელმწიფოს მიმართ, იქიდან გამომდინარე, რომ მასშტაბები იყო საკმაოდ დიდი. უამრავი სპეკულაცია მოვისმინეთ რუსეთის შესაძლო ჩართულობასთან დაკავშირებით და არ მინდა წავე გამოთქმები ვიხმარო, მაგრამ სამარცხვინოა ეს, რაც მე მოვისმინე. ჩვენთვის არის უპირველესი ჩვენი მოსახლეობის ინტერესების დაცვა და რა თქმა უნდა მე როგორც ქვეყნის პრემიერ-მინისტრს არ მაქვს უფლება, რომ რეზერვში არ მქონდეს ყველა შესაძლო საშუალება და საშიშროება იმისი, რომ სტიქიას უფრო მეტი მასშტაბი მისცემოდა, იყო აბსოლუტურად რეალური. განსაკუთრებით ეს იყო ოთხშაბათის შუადღე, ძალიან კარგად მახსოვს, როდესაც ქარმა პრაქტიკულად იმავე მასშტაბით გააღვივა ცეცხლი, რაც ჩვენ მქონდა სტიქიის დასაწყისში. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა უბრალოდ ჩვენს თანამოქალაქეებს უთხრა, რომ მათ სათანადოდ შეაფასონ ასეთი ტიპის გამოსვლები. მთავრობას გააჩნია გაცილებით უფრო მაღალი დონის პასუხისგებლობა თითოეული ჩვენი მოქალაქის მისი სიცოცხლის, მისი ქონების დაცვის კუთხით და რა თქმა უნდა ჩვენ ღირსეულად მოიქცევით ყოველ ასეთ შემთხვევაში. საკითხთან დაკავშირებით დამატებით განცხადებები კიდევ გაკეთდება მინისტრთა კაბინეტის წევრების მხრიდან, როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, მთავრობის თემა სულ ეს წუთია დასრულდა და ბუნებრივია ჩვენ ველოდებით დამატებით განცხადებებს. მადლობ მიშა ფეიქრიშვილი გვერდებოდა მთავრობის სხდომიდან პირდაპირ ეთერში. გადაადგილება ისევ შეზღუდულია ამბროლაურის მუნიციპალიტეტში სამსოფლთან დამაკავშირებელ ცენტრალურ გზაზე დამეწყილი მთიდან ქვათაცვენა კვლავ შეინიშნება. ადგილზე მუშაობს ძიმე ტექნიკა. ამინძია დამოკიდებული ისევ ჩაიგდება თუ არა ღამით მდინარე ლუხუნის ხეობაში მდებარე ცენტრალური გზა. ირმა ჭოლაძე ბოლო ინფორმაციით. ამბროლაურის მუნიციპალიტეტში მდინარე ლუხუნის ხეობაში სამსოფლთან დამაკავშირებელი ცენტრალური გზა მთელი ღამის მანძილზე ჩაკეტილი იყო. აღნიშნულ ხეობაში მთიდან მეწყერი გუშინ საღამოს დაახლოებით 7 საათზე ჩამოწვა, რის შედეგადაც გზა მთლიანად ჩაიხერგა. ადგილობრივი ხელისუფლებისა და გზების დეპარტამენტის წარმომადგენლებმა გზის ჩაკეტვის გადაწყვეტილება მიიღეს უსაფრთხოების ნორმების დაცვის გამო. გზის გაწმენდის სამუშაოები დღეს დილით გამთენიისას დაიწყო და დაახლოებით 7 საათისთვის მოხერხდა ავტომანქანების გატარება. გზის გაწმენდის სამუშაოები ამ წუთებშიც მიმდინარეობს, ვინაიდან
კვლავ გრძელდება ქვისა და ხორღის ვარდნა დამეწყრილი ტერიტორიიდან მძიმე ტექნიკა ამ წუთებში ცდილობს დამეწყრილ მთაზე დამატებითი ტერასების გაყვანას, რაც სპეციალისტების განმარტებით გზის უსაფრთხოებას უზრუნველყოფს. ხდება იქედან გადმოყრა ჩამონაშალის კირქვოვანი გრუნტის, ამის შესაბამისად ძალიან მცირე დროის მონაკვეთში ეტაპობრივად ხდება მანქანების გატარება, რომელიც მოქალაქეებს და ასევე სპეციალურად მანქანებს არ უხმრის პრობლემას დაბრკოლებას მათი გადაადგილების კუთხით. ეხლა ამ წუთში გზა სტაბილიზაციაშია, რეგულაცია მომხდარია, თუ ამინდი არ იქნა ისეთივე როგორც წუხელი მოხდა სტიქიის სახით, რა თქმა უნდა გზა იქნება გამავალი. დღის 6 საათიდან განახდა სამუშაოები და როგორც ხედავთ ახლა შეზღუდვებით, მაგრამ მანქანების გატარება ხდება. ეს სამუშაოები გაგრძელდება, სანამ არ მოწესრიგდება. ეს მეწყერი არის დასასტაბილურებელი. ზოგმა აი ბუნებრივმა სიტუაციებმაც უნდა დაასტაბილუროს, ჩვენი შრომითაც ეს რაც ჩამოსული მასები იქნება, გადაიყრება. სოფლების ლიხეთის, აბარისა და ურავის მოსახლეობა დანარჩენ გარესამყაროსთან დაკავშირებას, როგორც უკვე გითხარით, დილის 7 საათიდან ახერხებს. პირველად მეწყერი ამ ტერიტორიაზე 2 კვირის წინ ჩამოწვა და მაშინ სპეციალისტებმა ეს ტერიტორია მაღალი რისკის ზონად შეაფასეს. ეს ირმა ჭოლაძე იყო. თბილისის მერიის ყოფილი თანამშრომელი ოთარ აბესაძე მოსამართლემ პატიმრობაში დატოვა. მისთვის აღკვეთის ღონისძიების შეცვლას და გირავთი გათავისუფლებას ადვოკატი ითხოვდა, თუმცა შუამდგომლობა არ დაკმაყოფილდა. განცხადება გააკეთა თავად ოთარ აბესაძემაც. გიორგი კობერიძე განავრცობს თემას ღია ეთერში. გიორგი, გისმენთ. მერიის ყოფილი თანამშრომელი ოთარ აბესაძე ნაწილობრივ აღიარებს თავს დამნაშავედ წარდგენილ იმ ბრალდებაში, რომელიც ეხება ქრთამის აღებას. მან ეს განცხადება წინა სასამართლოს სხდომაზე გააკეთა. სწორედ ეს იყო ერთ-ერთი არგუმენტი ადვოკატის, რომელმაც მოითხოვა მისთვის წინასწარი პატიმრობის შეცვლა გირავთი 50,000 ლარის ოდენობით. ასევე ადვოკატმა განაცხადა, რომ არ არსებობდა მოწმებზე ზემოქმედების საფრთხე ბრალდებულის მხრიდან და ასევე ოთარ აბესაძე არ დაემალებოდა გამოძიებას. თუმცა ადვოკატის ამ პოზიციას ბრალდების მხარე არ დაეთანხმა და პროკურორმა განაცხადა, რომ არსებობდა საფრთხე მოწმებზე ზემოქმედების და ასევე იმ შემთხვევაში, თუ მას წინასწარი პატიმრობა შეეცვლებოდა გირავთი, შესაძლოა ამას ხელი შეეშალა გამოძიებისთვის. საბოლოო ჯამში მოსამართლემ გადაწყვიტა, რომ 50,000 ლარიანი გირავო ვერ უზრუნველყოფდა ბრალდებულის სათანადო ქცევას და ასევე არსებობდა მოწმებზე ზემოქმედების საფრთხე. Znowu infrastrukturę dla ideowych chwil, zanim wyborczy zadowolenie wyborczy się mówi o informacjach, zanim mimo ME, taką nazywaną znowu tam na show. Tak, aby zacytować, tam byli akty żołnierze, że თბილისი საქართველოს სასამართლოს საგამოძიებო და წინა სასამართლოს სხდომის კოლეგიის ობიექტივი წლის 15 ივნისის განჩინებით ბრალდებულ ოთარ აბესაძის მიმართ გამოყენებული აღკვეთის ღონისძიება პატიმრობა დაფასებაა. სამართლოს გადაწყვეტილებას არის აბსოლუტურად დაუსაბუთებელი. არც ერთი არგუმენტი არ არის გაჯერებული მტკიცებულებებით, მაშინ როდესაც მოსამართლეს და პროკურორის ვალდებული არიან მათი არგუმენტები იყოს გამყარებული მტკიცებულებებით. ძალიან სამწუხაროა, რომ მოსამართლე მიიღო აბსოლუტურად არაობიექტური და დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება. ქრთამის აღების საქმეზე მერიის ყოფილი თანამშრომელი ოთარ აბესაძე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა მიმდინარე წლის ივლისში დააკავა გამოძიების. მადლობა გიორგი, ეს გიორგი კობერიძე იყო. საქართველოს მთავრობა ევროპის საბჭოს სტრასბურგის სასამართლოში ასარჩევი მოსამართლის პოზიციაზე კანდიდატებს სავარაუდოდ დღეს წარუდგენს. მთავრობამ 2 ახალი კანდიდატი ლალი ფაფიაშვილი და ოთარ სიჭინავა შეარჩია. როგორც იუსტიციის სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაშია ნათქვამი, საქართველოს მთავრობამ გაითვალისწინა არა მხოლოდ სამთავრობო კომისიის თავმჯდომარის წარდგენება და კომისიის მუშაობის შედეგები, არამედ ასევე მხედველობაში მიიღო ევროპის საბჭოს ექსპერტ მრჩეველთა კოლეგიის 2017 წლის 21 ივლისის წერილი, სადაც ექსპერტები კანდიდატის დადებით მხარეთ უზენაეს ან საკონსტიტუციო სასამართლოში მუშაობის გამოცდილებას ასახელებდნენ. რაც შეეხება კიდევ ერთ კანდიდატს ლადო ჭანტურიას, ევროპის საბჭოს ექსპერტ მრჩეველთა კოლეგიის 21 ივლისის წერილში ნათქვამია, რომ ის ევროპული კონვენციით დადგენილ მოთხოვნებს სრულად აკმაყოფილებს და შესაბამისად წარმატებით განაგრძობს კონკურსს. თბილისის საქალაქო სასამართლოში თეთრი ხმაურის წევრის ბექა წიქარიშვილის საქმეზე განაჩენი რამდენიმე წუთის წინ გამოცხადდა. თევნა ხუბულავა ჩაგვართვება ახლა თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. თევნა, რა გადაწყვეტილება მიიღო სასამართლომ? 4
ლარიანი განხილვის შემდეგ მოსამართლემ სწორედ ახლახანს გამოაცხადა გადაწყვეტილება ბექა წიქარიშვილი აღნიშნულ საქმეში დამნაშავეცნეს, თუმცა გადაკვალიფიცირდა მუხლი და შესაბამისად მას სასჯელის ზომად განესაზღვრა 2000 ლარიანი ჯარიმა. 260 მუხლი 273 პრიმა მუხლით გადაკვალიფიცირდა. ჯერჯერობით თეთრი ხმაურის ორგანიზაციის დამფუძნებელს არ აქვს მიღებული საბოლოო გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით გაასაჩურებს თუ არა ის დღევანდელ გადაწყვეტილებას, ის ამბობს, რომ იურისტებთან გაივლის კონსულტაციებს. თქვენ იცით, რომ მაშინ 4 წლის წინ, როდესაც დააკავეს თეთრი ხმაურის ორგანიზაციის დამფუძნებელი, ის გაათავისუფლეს 10000 ლარიანი გირაოს სანაცვლოდ და ძველი რედაქციით მას ემუქრებოდა 7-დან 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთა. თუმცა მან მისივე სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლომ დააკმაყოფილა და 5-დან 69 გრამამდე მარიხუანის მოხმარებისათვის პატიმრობა საკონსტიტუციო სასამართლომ არაკონსტიტუციურად ცნო. თუმცა წელს კანონში შევიდა გარკვეული სახის ცვლილებები და სწორედ ამ 5-დან 70 გრამამდე მარიხუანის მოხმარებაზე უკვე არის ერთ-ერთი ნორმა სასჯელის სახედ განისაზღვრა ჯარიმა. როგორც ბექა წიქარიშვილმა განაცხადა, ის მოახლოეს მომავალში მიიღებს გადაწყვეტილებას, გაასაჩურებს თუ არა სასამართლოს ამ განაჩენს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სასჯელის სახედ მას განესაზღვრა მოსამართლემ გამოაცხადა, რომ მას მოსამართლის გადაწყვეტილებით მას დაეკისრა 2000 ლარიანი ჯარიმა. მადლობთ თევნა ხუბულავა საუბრობდა თბილისის საქალაქო სასამართლოდან პირდაპირ ეთერში. საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულმა სააგენტომ გამოვლენილი დარღვევების საფუძველზე ფიტარეთის მონასტერს წერილობითი გაფრთხილება მისცა. სააგენტოს მონიტორინგის სამსახურმა მონასტრის შესახებ დასკვნა გამოაქვეყნა, რომელშიც აღნიშნულია, რომ ფიტარეთის მონასტრის მიმდებარედ ადგილობრივი სასულიერო პირების მიერ მძიმე ტექნიკის გამოყენებით წარმოებულ სამუშაოებს არქიტექტურული ნაგებობისთვის ახალი დაზიანებები არ მიუყენებია, არქეოლოგიურ ფენებზე კი უმნიშვნელო ზეგავლენა იქონია. თუმცა არქეოლოგიის ზედამხედველობის გარეშე მძიმე ტექნიკის მეშვეობით უნებართვოდ მოსწორებული მიწის ზედაფენის მოხსნის შედეგად სპეციალისტებმა გამოავლინეს ნატეხი ქვით ნაგები სამეურნეო ორმოს, ეგრეთ წოდებული ხაროს დაზიანებული ზედა ნაწილი, რომლის გადახურვის ქვებიც ადგილზევე დაფიქსირდა. დაზიანების მსუბუქი სიმძიმის მიუხედავად სააგენტოს სპეციალისტები სამომავლოდ სავალდებულოდ მიიჩნევენ აღნიშნული არქეოლოგიური ობიექტის მეცნიერულ შესწავლას, აღნიშნულია კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. თბილისის საკრებულოს ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა მაჟორიტარი ბიუროების ოფისების გაუქმებას ითხოვს. აღნიშნული შესახებ უმცესობას უკვე მომზადებული აქვს დადგენილების პროექტი, რომლის შეტანას საკრებულოში დღეს გეკმავს. ფრაქციის ინიციატივა მედის წარმომადგენლებს ცოტა ხნის წინ მარიგა დათუგიშვილმა გააცნო. მისი თქმით, მაჟორიტარი ბიუროების ოფისს, რომლისთვისაც წლიურად 1,5 მილიონი ლარი გამოიყოფა, თავად მაჟორიტარები ბოროტად იყენებენ, კერძოდ ადამიანებს დაწესაური ნიშნით ასაქმებენ. დათუგიშვილი დასახელებული თანხის თბილისელების კეთილდღეობისთვის მოხმარებას და სოციალური მიმართულებით განაწილებას ითხოვს. ოპონენტების ინიციატივასთან დაკავშირებით კომენტარი საკრებულოს უმრავლესობაში ჯერჯერობით არ გაკეთებულა. მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროებს იყენებენ ბოროტად, დასაქმებული არიან ოჯახის წევრები, ნათესაური და პარტიული კლანი. ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს ახალი ინიციირება, რომ გაუქმდეს მაჟორიტარი ბიუროების ოფისები და მისთვის გამოყოფილი ხარჯები, რომელიც შეადგენს წლის განმავლობაში 1,5 მილიონი ლარს, დამოუკიდებელ დეპუტატებს, რომლებიც არ წარმოადგენენ არც ერთ ფრაქციას, მიეცეთ შესაძლებლობა, რომ საკრებულოდან ყავდეთ დაფინანსებული თანამშრომელი თანაშემწის სახით. ბუდაპეშტში ვიშეგრადის 4-ეულის და აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრა გაიმართება მოლაპარაკებებში. საქართველოს ვიცე-პრემიერი საგარეო საქმეთა მინისტრი მიხეილ ჯანელიძე მიიღებს მონაწილეობას. ბუდაპეშტში იმყოფება ასევე ევროკომისარი იოჰანეს ჰანიც. პლენარულ სესიაზე მონაწილეები იმსჯელებენ ნოემბრის აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტის მოლოდინებსა და შედეგებზე ორიენტირებული ურთიერთობების განვითარებაზე. მინისტრები მონაწილეობას მიიღებენ სამუშაო სადილის ფორმატში, სადაც საუბარი შეეხება ენერგეტიკის სფეროში თანამშრომლობის გაღრმავებას. ბუდაპეშტში ბიზნეს ფარგლებში ასევე გაიმართება საქართველოს ვიცე-პრემიერის შეხვედრა უნგრეთის საგარეო საქმეთა და ვაჭრობის მინისტრთან. იზმირში აფეთქების შედეგად 6 ადამიანი დაშავდა, როგორც თურქული მედია იტყობინება. აფეთქება იმ ავტომაგისტრალზე მოხდა, რომელზეც ავტობუსი მოძრაობდა. ავტობუსი, რომლის სიახლოვესაც ასაფეთქებელი მოწყობილობა ამოქმედა, სასჯელ ახსნილების სამინისტროს ეკუთვნის. როგორც ჟურნალისტებს პოლიციაში განუცხადეს, ასაფეთქებელი მოწყობილობა ნაგვის ყუთში იყო დამონტაჟებული და ის დისტანციურად ამოქმედეს. ადგილზე მობილიზებულია თურქეთის უსაფრთხოების სამსახური და ექიმები.
დატბორილ ქალაქ ჰიუსტონში ქიმიურ ქარხანაში აფეთქების საფრთხე არსებობს ქარიშხალ ჰარვით გამოწვეული ძლიერი წვიმის გამო ქარხანაში ქიმიური ნივთიერებების გაგრილების სისტემა წყობრიდან გამოვიდა უსაფრთხოების მიზნით არის ის ოლქში ქიმიური ქარხნიდან 2.4 კილომეტრის რადიუსში მცხოვრები მოქალაქეების ევაკუაცია განხორციელდა. ამერიკული მედიის ინფორმაციით ქარიშხალ ჰარვის სულ მცირე 37 ადამიანი ემსხვერპლას რის შედეგად ქალაქ ჰიუსტონის მე-13 დაიტყო რამე ქარიშხალი ჰარვი რომელიც ტროპიკულ შტორმამდე შესუსტდა ლუიზიანას დაატყდა თავს. ინდოეთის ქალაქ მუმბაიში სამსართულიანი შენობა ჩამოინგრა და იღუპა 3 ადამიანი, ნანგრევებში 40-მდე პირია მოყოლილი. ადგილზე სამაშველო ოპერაცია მიმდინარეობს. მუმბაიში ბოლო 1 კვირაა გადაუღებელი წვიმა და წყალდიდობა. ქალაქის მჭიდროდ დასახლებულ უბანში მდებარე შენობა დაახლოებით 100 წლის წინ იყო აშენებული. ჩრდილოეთ კალიფორნიაში ხანძრის გაჩენის ბრალდებით 29 წლის მამაკაცი დააკავეს ქალაქ ოროვილის მცხოვრებმა ჯონ მელინჯერმა ტყეში ლაშქრობის დროს ცეცხლი დაანთო, რომელიც მოგვიანებით 1000 ჰექტარზე გავრცელდა. გაჩენილი ხანძრის შედეგად განადგურდა 10 საცხოვრებელი სახლი. საჭირო გახდა ასობით ადამიანის ევაკუაცია. 2017 წლის დასაწყისიდან ამერიკის ტყის ხანძრის შედეგად 1.8 მილიონი ჰექტარი დაიწვა, რაც გასული წლის მაჩვენებელთან შედარებით 50%-ით მეტია. კალიფორნიის ქალაქ საკრამენტოში უცნობმა მამაკაცმა პოლიციის მისამართით ცეცხლი გახსნა და იღუპა ერთი სამართალდამცველი, 2 ოფიცერი კი დაშავდა. მამაკაცმა ავტომანქანით ადგილიდან მიმალვა მოასწრო, თუმცა ერთ-ერთ მაგისტრალზე იგი დააკავეს. პოლიციამ ეჭვმიტანილი ორმხრივ სროლაში დაჭრა. მისი მდგომარეობა კრიტიკულია. ამერიკული პრესის ინფორმაციით, კალიფორნიაში თავდასხმაში ეჭვმიტანილი კიდევ 3 მამაკაცი დააკავეს. ახლო აღმოსავლეთის სამშვიდობო პროცესი იყო განხილვის მთავარი თემა ანკარაში თურქეთის პრეზიდენტის და პალესტინის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის შეხვედრაზე. შეხვედრის შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა განაცხადა, რომ ისრაელ-პალესტინას შორის უთანხმოების მშვიდობიანი გზით მოგვარება ორივე მხარისთვის სასარგებლო იქნება. თურქეთის პრეზიდენტმა სამშვიდობო პროცესის მიმართ მხარდაჭერის სურვილი გამოთქვა. თავის მხრივ მაჰმუდ აბასმა ამერიკის პრეზიდენტის სამშვიდობო ძალისხმევაზე და ამერიკის დელეგაციის ვიზიტის შედეგებზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ პალესტინელები მზად არიან ისტორიული სამშვიდობო ხელშეკრულების გასაფორმებლად. Telefon Kurban Bayramı'na sayılı günler kaldı. პრინცესა დიანას გარდაცვალებიდან 20 წელი გავიდა. ველსის პრინცესა 1997 წლის 31 აგვისტოს ავტოკატასტროფაში დაიღუპა. გავრცელებული ინფორმაციით ბუკინგემის სასახლეში ამ დღესთან დაკავშირებით ღონისძიება არ იგეგმება. პრინცესა დიანას შვილები უილიამი და ჰარი ლექსინგტონის სასახლის ეზოში თეთბახში მემორიალურ დაფასთან მივიდნენ და დედის ხსოვნას პატივი მიაგეს. მართლაც 17 წლის ევროპის ჩემპიონატის სტარტს დღეს 4 ქვეყანაში აიღებს. საქართველოს ეროვნული საკალათბურთო ნაკრები დეჯგუფის მატჩებს ისრაელში გამართავს, სადაც ელია ზუროსის გუნდი, მეტოქეები ლიტვის, ისრაელის, გერმანიის, იტალიის და უკრაინის ნაკრებები იქნებიან. ქართველი კალათბურთელები ევრობასკეტის პირველ მატჩს ლიტვის წინააღმდეგ დღეს გამართავენ. ელავიდან ნიკა ბერაძე. დღეს 31 აგვისტოა და სულ რამდენიმე საათში დაიწყება ევრობასკეტის საქართველოს ეროვნული ნაკრები დღეს საკუთარ პირველ პრინციპულ შეხვედრას გამართავს ლიტვის ეროვნულ გუნდთან. ზოგადად ევრობასკეტი დღეს სლოვენია-პოლონეთის მატჩით გაიხსნება და სწორედ ამ თამაშის შემდეგ უკვე დაიწყება ბ-ჯგუფის შეხვედრა, სადაც გერმანია და უკრაინა ითამაშებენ, ხოლო საქართველოს ეროვნული ნაკრების მატჩი ლიტვასთან თბილისის დროით 19 საათსა და 30 წუთზე დაიწყება. გუშინ ილიას ზუროსის გუნდმა ბოლო წინა სამატჩო ვარჯიში გამართა თელ-ავივის არენაზე. ამ მომენტისთვის ძალიან კონცენტრაცია არის გაკეთებული პირველ თამაშზე ლიტვაზე. რა თქმა უნდა, გვაქვს ძალიან შორეული მიზნები, მაგრამ ჩვენ გეგმაა, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ მივყვეთ ამ დიდ მიზანს. ძალიან ყოფილი 40-მდე პერიოდი ძალიან კარგი ამხანაგური მატჩები ჰქონდა. დავხვეწეთ ჩვენი ტაქტიკა, როგორც გამოვიყენეთ, როგორც დავინახეთ ჩვენი სიზუსტეები, სიძლიერეები და ვთვლი, რომ 100% დატყოფნაში ვართ, ყველა კარგ ფორმაში ვართ. მაშასე 8 საათზე ნაკლები რჩება საქართველოს-ლიტვის მატჩამდე. მე შეგახსენებთ, რომ დღეის მდგომარეობით არავის არ აქვს ტრავმა, ზაზაფაჩულიამაც მოიშუშა ტრავმა და ის მზად არის დღევანდელ შეხვედრაში მონაწილეობის მისაღებად, რომელსაც მთელი საქართველო მოუთმენლად ელოდება. 19 საათსა და 30 წუთზე დაიწყება მატჩის რეპორტაჟი და რა თქმა უნდა პირველი არხი პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ საქართველოს ნაკრების თამაშს. ყველა დანარჩენი სიახლე ევრობასკეტთან დაკავშირებით მე შეგახსენებთ, რომ თქვენ შეგიძლიათ იხილოთ პირველი TV G-ზე და ასევე ჩვენს Facebook გვერდზე.
თელ-ავივიდან ნიკა ბერაძე საუბრობდა მოამბის ეთერში და მე გეტყვით, რომ ევრობასკეტის გამო მოამბის მთავარი გამოშვება ეთერში თამაშის დასრულების შემდეგ გავა. დუშეთში ბავშვებისა და მოზარდებისთვის პირველი საერთაშორისო ხელოვნების ბანაკი გაიხსნა. ბანაკში 4 სპეციალობის ვორქშოპებს მოწვეული ხელოვნები ატარებენ. არდგამ 2017-ზე სპეციალისტები გერმანიიდან, შვეიცარიიდან ჩამოვიდნენ და ქართულ ხელოვნებთან ერთად საკუთარ გამოცდილებას ახალგაზრდებს უზიარებენ. საერთაშორისო ფესტივალის ხელოვნების ბანაკის დასკვნითი ღონისძიება 3 სექტემბერს ქალაქ დუშეთში გაიმართება. თბილისის ისტორიის მუზეუმში თანამედროვე ხელოვნების ჯგუფური გამოფენა საზღვარი გაიხსნა. ქარვასლის საგამოფენო სივრცეში 30-ზე მეტი ახალგაზრდა არტისტის ნამუშევარია წარმოდგენილი. მოძრავი გამოფენის ავტორები არიან მხატვრები საქართველოდან, ყირგიზეთიდან, უზბეკეთიდან, ბელორუსიდან, ყაზახეთიდან, რუსეთიდან, აზერბაიჯანიდან, უკრაინიდან, სომხეთიდან და ყირგიზეთიდან. საზღვარი გოეთეს ინსტიტუტის საგამოფენო პროექტია, რომელიც საქართველო-გერმანიის წლის ფარგლებში ეროვნულ მუზეუმთან ერთად ეწყობა. ეს გამოფენა ქართულ-გერმანული წლის ფარგლებში იმართება და პროექტი გულისხმობს მოგზაურობას მთელს პოსტსაბჭოთა კავშირში. ამ გამოფენის იდეის ავტორს კურატორს ძალიან საინტერესო იდეა ჰქონდა საზღვრების თემაზე, რომელიც ძალზედ მნიშვნელოვანია და აქტუალურია დღეს. საზღვრები ჩემი აზრით მენტალური უფროა. პროექტი კი ძალიან საინტერესოა. მართლაც ძალიან ბევრ საინტერესო არტისტს და კურატორს შევხვდი ამ საერთაშორისო გამოფენაზე. კურატორები ამზადებდნენ ძალიან საინტერესო მასშტაბურ ექსპოზიციას მენტალურ საზღვრებზე პოსტსაბჭოთა სივრცეში. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია, მე 16 საათს დაგიბრუნდებით დროებით. საწუთრო სიცრუით თავი სატანას ადარე. შენი ვერავინ ვერაცნას. შენით სიმოხტრე